ქალები მშვიდობა და უსაფრთხოება საქართველოს შეიარაღებულ ძალებში ორგანიზაციული შეფასება პროექტის შესახებ ქალების ნარატივით. თბილისში ხელოვნების სასახლეს მე-19 საუკუნის გამოჩენილი გერმანელი მხატვრის პოლ ფრანკენის სამი ნახატი გადაეცა, რომელთაც თბილისი და საქართველოს პეიზაჟები ასახული. გერმანიის კანცლერმა ანგელა მერკელმა ქრისტიან-დემოკრატების პარტიის გენერალური მდივნის თანამდებობაზე ანეგრეტ კრამპ-ბაუერი წარადგინა. დეტალები ნარატივით. ხუთშაბათია დღეს 22 თებერვალი და მორიგი ნარატივისთვის ვართ მზად, ვფიქრობ, ბევრისთვის სასარგებლო სიახლეზე გავაკეთებ გადაცემის საწყისში აქცენტს. ბრიტანელ-ნიგერიელი მუსიკოსი 8 წლიანი პაუზის შემდეგ ახალი სიმღერით გვიბრუნდება. შადემ სიმღერა 2018 წლის ფენტეზი ჟანრის ფილმისთვის A Wrinkle in Time ჩაწერა, ვერასდროს წარმოვიდგენდი, რომ ის ჩემ შეთავაზებას დათანხმებოდა, მაგრამ მაინც ვკითხებ. ის ძალიან გულუხვია, ნამდვილი ქალღმერთი. ჩვენი ერთობლივი მოგზაურობა მუშაობის პროცესში დაუვიწყარი იყო. ამაყი ვარ ვთქვა, რომ შადემ ჩვენი ფილმისთვის სიმღერა დაწერა და მისი სახელი იქნება Flower of the Universe. და ეს სიმღერა უბრალოდ ახდენილი ოცნება, წერს ფილმის რეჟისორი ავა დუვერნეისი. Twitter-ზე ამავდროულად თანაც ფილმი 9 მარტს გამოდის, ესეც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, მასში მონაწილეობენ Oprah Winfrey, Reese Witherspoon და სხვა საინტერესო მსახიობები. საუნდტრეკების ავტორებში სხვა მუსიკოსებს შორის არიან Demi Lovato და Sia, შეგახსენებთ. შადეს ბოლო სტუდიური ალბომი Soldier of Love 2010 წელს გამოვიდა. ნახოთ გადაცემის ანონსი და მიმდინარე მოვლენებით გავხსნათ გადაცემა. ხუთშაბათი დღის ნარატივი და გადაცემის სტუმრები. ნანა ჭაბუკიანი, ორგანიზაციის ჩვენ ვიკვლევთ მკვლევარი და ირინა ხაჟალია, სკოლა ATI 2000-ის დამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია გვან ცალაღიძესთან ერთად. თავდაცვის სამინისტროში პროექტის ქალები მშვიდობა და უსაფრთხოება საქართველოს შეიარაღებულ ძალებში ორგანიზაციული შეფასება ფარგლებში გაიმართა სამუშაო შეხვედრა. პროექტი საქართველოს თავდაცვის სამინისტროში ორგანიზაციული კლიმატის კვლევების ჩატარებისთვის ინსტიტუციური შესაძლებლობების განვითარებას ისახავს მიზნად და ნატოს პროექტის მეცნიერება მშვიდობისა და უსაფრთხოებისთვის დაფინანსებით ხორციელდება. შეხვედრა თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ გახსნა, მინისტრმა მონაწილეებს სიტყვით მიმართა და ისაუბრა პროექტის მნიშვნელობაზე, ასევე ორგანიზატორებს მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. შეხვედრას მოწვეულის სტუმრის სტატუსით ნატოს გენერალური მდივნის თანაშემწის მოადგილე უსაფრთხოების ახალი გამოწვევების საკითხებში დოქტორი ჯეიმი შეა დაესწრო. საწყის ეტაპზე პროექტში ყურადღება გენდერული კვლევების ჩატარებაზე გამახვილდება, მოგვიანებით კი გათვალისწინებულია თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლების შესაძლებლობების განვითარება, ეთიკის, კეთილსინდისიერების, მოტივაციის და სხვა საკითხებთან დაკავშირებით კვლევების წარმოების კუთხით. სამუშაო შეხვედრაზე პროექტის შესახებ პრემიერ-მინისტრის თანაშემწემ ადამიანის უფლებათა და გენდერული თანასწორობის საკითხებში სოფო ჯაფარიძემ და შეიარაღებულ ძალებზე დემოკრატიული კონტროლის ჟენევის ცენტრის წარმომადგენელმა მეგან ბასტიკმაც ისაუბრეს. ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა სახელმწიფო თეატრი გასტროლით იაპონიაში მიიწვიეს 16-დან 26 თებერვლამდე ტოკიოს საერთაშორისო საბავშვო ფესტივალს მასპინძლობს, სადაც ქართველების სპექტაკლით რწყილი და ჭიანჭველა წარსდგნენ. სპექტაკლების ჩვენება ნაგოიასა და ტოკიოში მოზარდთა საერთაშორისო ასოციაციის ეგიდით მოეწყო. რწყილი და ჭიანჭველა ქართულ და იაპონურ ენებზე იყო წარმოდგენილი. საინტერესო სანახაობა, რომლის შედეგებსაც უკვე მოვიკითხავთ მომდევნო გადაცემებში. თბილისში ხელოვნების სასახლეს მე-19 საუკუნის ერთ-ერთი გამოჩენილი გერმანელი მხატვრის პოლ ფრანკენის სამი ნახატი გადაეცა, რომელზეც თბილისი და საქართველოს პეიზაჟებია ასახული. ნახატები თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის მუზეუმს ფონდ ფიროსმანის დამფუძნებელმა არჩილ გელოვანმა გადასცა. ნახატების სახელწოდებებით მტკვარი თბილისის ახლოს, სოფელი კავკასიის მთებში და აღმოსავლური პეიზაჟი არჩილ გელოვანმა სოთფისა და ქრისტის აუქციონებზე შეისყიდა. პოლ ფრანკენის სტილოები მუზეუმის მუდმივ ექსპოზიციაში გამოიფინება, ეს არის აღსანიშნავი სწორედ. პოლ ფრანკენი საქართველოში 1853 წელს ჩამოვიდა კავკასიაში წარმოებული ბრძოლების აღსაწერად და 1860 წლამდე თბილისში ცხოვრობდა. ამასობაში ტყავის პროდუქციის მწარმოებელი ქართული კომპანიები ფილიმასკა, ჯეოპელი და დერი სტანდარტი იტალიაში, ქალაქ მილანში ტყავის საერთაშორისო გამოფენაში მიიღებენ მონაწილეობას. გამოფენა 20-დან 22 თებერვლამდე გაგრძელდა, ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ამ სფეროში და მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან ტყავის პროდუქციის ინდუსტრიაში მოღვაწე 200-ზე მეტ საერთაშორისო კომპანიას აერთიანებს. გარდა ამისა, ის მასპინძლობს 22,000-ზე მეტ ვიზიტორს. გამოფენაზე ქართული სტენდის ქვეშ წარმოდგენილ 3 კომპანიას საშუალება ექნება დაამყაროს ბიზნეს კავშირები და
გაითვისოს ახალი საექსპორტო ბაზრები. გამოფენაში ქართული კომპანიების მონაწილეობას სააგენტო აწარმოებს საქართველოში ექსპორტის მიმართულების ფარგლებში უჭერს მხარს, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოს საექსპორტო პოტენციალის პოპულარიზაციას, ქართული პროდუქტების კონკურენტუნარიანობის გაზრდას საერთაშორისო ბაზრებზე ცხადია, ქართული პროდუქტების ექსპორტის მოცულობის ზრდას და საქართველოს საექსპორტო ბაზრების დივერსიფიცირებას. ვიქტორია სეკრეტის მოდელმა ადრიანა ლიმამ ქართული დიზაინერი ჯაბა დიასამიძის შავი კაბა მოირგო, მოდელი დიასამიძის კაბით შვეიცარიაში გამართულ გალაზე გამოცხადდა. იმას გარდა ასევე ქართული დიზაინერების სამოსით იმოსებიან სხვა ვიქტორია სეკრეტის ანგელოზები, მათ რიგებში არიან დები ბელა და ჯიჯი ჰადიდი და უცენ კრუსი, კენდი სვიმფული და სხვები და ამაზე არაერთხელ გაგვიმახვილებია ყურადღება წარმატებების საზღვრებს გარეთ ქართულ დიზაინერებს და არა მხოლოდ საზღვრებს გარეთ. ცხადია. განათლება, რომელიც მიზნებისა და ოცნებების განხორციელებაში გვეხმარება სასწავლო ცენტრის შესახებ სასარგებლო ამბის თხრობით სტუმართან ერთად რამდენიმე წამში ბრუნდები. Ada Lovelace მსოფლიოში პირველი პროგრამისტი ქალია. ავგუსტა ადა ბაირონი 1815 წლის 10 დეკემბერს დაიბადა. იგი პოეტ ჯორჯ ბაირონის ერთადერთი კანონიერი შვილი იყო. იმ დროისთვის როგორც გოგონების უმრავლესობას ჰუმანიტარულ მეცნიერებებს და საზოგადოებაში მოქცევის წესებს ასწავლიდნენ. თავდაპირველად, როდესაც ლავლეისს მათემატიკის ნიჭი აღმოაჩნდა, ადას ლონდონის საუნივერსიტეტო კოლეჯის მათემატიკოს პროფესორი, სიმბოლური ლოგიკის ფუძემდებელი ოგასტეს დე მორგანი ასწავლიდა. იმის გამო, რომ ქალებისთვის უნივერსიტეტში სწავლა დაშვებული არ იყო, დე მორგანი ადას მათემატიკას წერილების მეშვეობით ასწავლიდა. 1835 წელს 19 წლის ადა 29 წლის ლორდ კინგს გაყვეთ. რამდენიმე წლის შემდეგ ლავლეის ჩარლზ ბებიჯის მეორე გამოგონების ანალიტიკური მანქანის შესახებ სტატიის თარგმნას თხოვეს, რომელიც თავისი არსით პირველი მექანიკური კომპიუტერი იყო. 1853 წელს მისი სტატიის თარგმანი დაიბეჭდა მანქანასთან დაკავშირებით. ლავლეისმა მსოფლიოში პირველი ალგორითმი შეიმუშავა. მისი ნამუშევრის მთავარი აღმოჩენა კი ნატურალური რიცხვების გამოსათვლელი პროგრამის შექმნა იყო. 1953 წელს იგი ხელახლა გამოქვეყნდა. 2009 წელს შარმან ანდერსონმა ადა ლავლეისის დღე დააწესა, რომლის ფარგლებშიც ლავლეისის და ყველა იმ ქალის მიღწევები აღინიშნება, რომლებიც ტექნოლოგიების სფეროში მუშაობდნენ. დენის კოუთსი 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარის შემოსავლით ქალების ნარატივში ერთვება. დაიბადა 1967 წელს დიდ ბრიტანეთში. სკოლაში სწავლის დროს კოუთსი მამის აზარტული თამაშების დაწესებულებაში მოლარედ მუშაობდა. სკოლის დამთავრების შემდეგ ბუღალტერი გახდა და მამის საქმეებს გაუძღვა. 2000 წელს დენისმა იყიდა დომეინი bet365.com და 15 მილიონიანი ბიზნეს სესხით 2001 წლის მარტში აამუშავა ონლაინ გემბლინგის დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ვებგვერდი. bet365 ასევე ფლობს ინგლისური პრემიერ ლიგის საფეხბურთო კლუბ Stoke City-ს. დენისი Forbes-ის მილიარდერ ქალთა სიაში თავისთავად საპატიო ადგილსაც იკავებს. bet365 დაარსების დღიდან მალევე გახდა მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ონლაინ სათამაშო კომპანია, რომლის ნახევარი წილიც დენის კოუთსის ძმას, ჯონ კოუთსს ეკუთვნის. 2012 წლის აგვისტოში დენისმა შექმნა ფონდი, რომლის მეშვეობითაც ქველმოქმედებას ეწევა. ის ეხმარება დუგლას მაკმილანის ჰოსპიტალს, ასევე ურიცხავს სტუდენტებს სტიპენდიას. ფონდმა ასევე დადო პირობა, რომ 230,000 ევროს წმინდა იოსების კოლეჯში გადარიცხავს. 2015 წლის მარტში მსოფლიოს უდიდესმა ონლაინ სათამაშო კომპანიამ განთავსებული ფსონებით 51.6 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია. თანამედროვე ბრიტანული და ამერიკული სასწავლო პროგრამები, უახლესი ტექნიკით აღჭურვილი საკლასო ოთახები, უსაფრთხო და მასტიმულირებელი სასწავლო გარემო, მსმენელთა მაღალი მიღწევები, არა მხოლოდ რეგიონის, არამედ საქართველოსა და ევროპის მასშტაბით, კვალიფიციური და მზრუნველი პედაგოგების, სწავლებისა და შეფასების ინოვაციური მეთოდები, რომელთა შესახებ სასწავლო ცენტრის ETI-ის დამფუძნებელი ირინა ხაჟალია დღევანდელ გადაცემაში მოგვიყვება. მოგესალმებით, კალბტონო ირინა, უღმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, იმ ცოდნის გაზიარებისთვის, რომელსაც რა თქმა უნდა დღეს მოვისმენთ ჩვენ დიალოგის განმავლობაში არაჩვეულებრივად გამოიყურებით, ესეც უნდა აღვნიშნო და მადლობა იმისთვის, რომ ქალების ნარატივის არეალში ხართ. რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს პირველ რიგში? მოგესალმებით კალბტონო გვანცა, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. საკმაოდ კომფორტული და ძალიან ლამაზი სტუდია გაქვთ. ძალიან გვახარებს ისიც, რომ თქვენი აქტივობა გაიზრდება ქალების ნარატივში. მე იმედი მაქვს, რომ თანამშრომლობას აქტიურად გავაგრძელებთ. საკმაოდ სასარგებლო დატვირთული ცენტრია ETI, რასაც გავეცანი, დამფუძნებელი ცხადია, უკეთ გაგვაცნობს, როდის გადაწყდა და რა გუნდით სასწავლო ცენტრის დაარსება. გვანცა, პროტოკოლისა მინდა ვთქვა,
რომ ჩვენს სასწავლო ცენტრს ქვია ETI 2000, რადგან ETI სხვა სასწავლო ცენტრია, ჩვენ ვართ ასე ვთქვათ 2000 დამატებით. განმასხვავებელი ნიშანია. კი, განმასხვავებელი ნიშანია, იმიტომ რომ თვლით რომ 2000 წელი ახალი მილენიუმის დასაწყისია და ზოგადად ჩვენ თავიდანვე გვქონდა ამბიცია მე და ჩემს გუნდს რომ აი რაღაც სიახლის მატარებელი ყოფილიყავით საგანმანათლებლო სფეროში. იდეა შეიქმნა დაახლოებით 9 წლის წინ. მე ფილოლოგი ვარ განათლებით და მანამდე აი როდესაც ასპირანტურაში ვსწავლობდი ვიყავი აქტიური ლექტორიც და შესაბამისად არაერთი სტუდენტი გამოვზარდე და შემდეგ ჩემ სტუდენტებთან ერთად გადავწყვიტე ისინი უკვე შემდგარი პედაგოგები იყვნენ და გადავწყვიტე შეგვექმნა აი ესეთი სასწავლო ცენტრი დავიწყეთ სულ 2 ჯგუფით დღეს უკვე 40-ზე მეტი ჯგუფი ყავს 400-ზე მეტი მსმენელი და ჩვენი წარმატება ჩვენ და სასიხარულოდ და ჩვენი რეგიონის და მე ვფიქრობ ქვეყნის სასიხარულოდაც გაცდა ბათუმსაც და გვაქვს მჭიდრო და სერიოზული კონტაქტები და პარტნიორები უკვე დიდ ბრიტანეთში. ნამდვილად საინტერესოა ის რომ მსმენელთა დიდი რაოდენობა არა მხოლოდ საქართველოსდან არის, არამედ უცხოეთიდანაც გსტუმრობენ, რამდენადაც ვიცი. კი, ყავს უკრაინიდან, ყაზახეთიდან მსმენელები და ასევე ჩვენ არა მხოლოდ საგანმანათლებლო მოქმედებას ვეწევით ბათუმში, არამედ ვუზრუნველყოფთ მსურველების სასწავლებლად გაშვებას ევროპაში, ამერიკაში და ასევე დიდ ბრიტანეთში. ეს იქნება საზაფხულო კურსი მოკლევადიანი თუ სრული აკადემიური სასწავლო წელი. ირინა, ბრიტანეთის საბჭოს ოქროს პარტნიორები გახდით, ეს აუცილებლად უნდა აღვნიშნო. როგორი იყო გზა აქამდე და რა ბენეფიტებს გულისხმობს სწორედ ეს მიღწევა? ეს იყო საკმაოდ დიდი და ასე ვთქვათ დატვირთული გზა, იმიტომ რომ მე არ შეიძლება ბრიტანეთის საბჭოს პარტნიორობას თხოვო კი არა და ამაზე პრეტენზია და განაცხადი კონდეს თუ კი არ ხარ სერიოზული და ხარისხზე ორიენტირებული სასწავლო დაწესებულება. ნამდვილად გვეამაყება რომ დასავლეთ საქართველოში ვართ მხოლოდ ერთადერთი სასწავლო დაწესებულება, რომელიც არის ბრიტანეთის საბჭოს ოქროს პარტნიორი. ეს განაპირობა არა რაოდენობა მსმენელების, არამედ ხარისხმა, იმიტომ რომ ჩვენი მსმენელები ყოველწლიურად თბილისში ჩამოდიოდნენ, აქ აბარებდნენ კემბრიჯის გამოცდებს და შედეგები გამოცდების, ანუ სასერტიფიკატო გამოცდის იყო ყოველთვის კოლოსალურად მაღალი ქულები და უკვე თვითონ ბრიტანეთის საბჭოსთან წამოვიდა ეს ინიციატივა, რომ პარტნიორობა შემოეთავაზებინა ჩვენთვის და დღეს უკვე ნებისმიერ მსურველს არ არის ეს აუცილებელი, მანდამად ჩვენი ცენტრის მსმენელი იყოს, ნებისმიერ მსურველს შეუძლია კემბრიჯის გამოცდა ჩააბაროს ბათუმში და ჩვენ ახლა გვაქვს გამოცხადებული რეგისტრაციები, რომელიც დასრულდება თებერვლის ბოლოს და გამოცდები კემბრიჯის იქნება ბათუმში 21-22 აპრილს, როცა ჩამობრძანდებიან ბრიტანეთის საბჭოს წარმომადგენლები და ჩაატარებენ ჩვენი ცენტრის ბაზაზე როგორც პატარებისთვის, ანუ young learner-ებისთვის, ასევე კეტი, პეტი და მათ შორის FCE-ის გამოცდა first certificate, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის უვადო სერტიფიკატი და მის მფლობელს, ასე ვთქვათ, გარანტირებული აქვს სიცოცხლის ბოლომდე ეს დიპლომი, შეუძლია წარადგინოს როგორც საერთაშორისო დამსაქმებელთან, ასევე მრავალ უნივერსიტეტში უღიარებენ მას და გამოცდისგან თავისთავად უკვე თავისუფლდება ადამიანი. და წარმატებაც გარანტირებულია, აქ ესეც უნდა აღინიშნოს. თავისთავად. პედაგოგები ახსენეთ, ვინ არიან პედაგოგები დღეს უკვე ამ 9 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი ცვლილება მოხდა და დამატება ცხადია ცენტრში და არიან თუ არა საერთაშორისო მოწვევით სტუმრები, როგორც ვიცი, ამ მიმართულებითაც გაქვთ მოლაპარაკებებიც და უკვე შედეგებიც. დიახ, ჩვენ დავიწყეთ, ასე ვთქვათ, 2 პედაგოგი და ასე ვთქვათ, მესამე მე ვიყავი, დღეს უკვე 9 ვართ, მათ შორის ერთი ბრიტანეთის მოქალაქე არის, ყოველ წელიწადს მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ აუცილებლად გვყავს ენის მატარებელი პედაგოგი ამერიკის შეერთებული შტატებიდან თუ დიდი ბრიტანეთიდან და რა თქმა უნდა მე ყურადღებას ვააქცევ იმ ფაქტს, რომ ეს ადამიანი იყოს არა მხოლოდ თქვა დიდი ბრიტანეთის ან ამერიკის მოქალაქე, არამედ ის იყოს განათლებით ფილოლოგი და პედაგოგი, რაც უზრუნველყოფს ჩვენს მიერ, ანუ ქართველი პედაგოგების მიერ მიცემული ცოდნის უკვე გააქტიურებას და ენის პრაქტიკაში გამოყენებას. თავისთავად ეს ხარისხსაც ამაღლებს ჩვენი სწავლების და ვისაც კიდევ უფრო მეტად უნდა დახვეწა, ან თუნდაც თქვათ ჩვენთან რომ
ხანგრძლივ კურსებზე იაროს, ამის დრო არ აქვს და უნდა უფრო მოკლევადიანი. ვთავაზობთ დიდ ბრიტანეთში ჩვენს პარტნიორ სკოლაში, ესა Regent Language Training, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო არის მთელი ბრიტანეთის მასშტაბით. აი იქ ზრდასრულთათვის, ასევე მოზარდთათვის არის სპეციალურად განკუთვნილი ენის სასწავლო კურსები. ამასთან მინდა ვთქვა, რომ რაც შეეხება მოზარდებს, Regent-ის სასწავლო ქსელში შედის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული სკოლა ინგლისში. ეს არის სამეფო სკოლასაც ეძახიან მას, რადგან მისი შენობა ბუკინგემის სასახლის ასლი არის, აბსოლუტური, როგორც გარეგნულად ისე ასე ვთქვათ, შიგთავსითაც და მსურველები ანუ ცხოვრობენ ფაქტიურად სასახლეში, არა მხოლოდ ენას ეუფლებიან, არამედ აი ის 2 კვირა, 3 თუ 4 კვირიან კურსს აიღებენ, ეს უკვე მათზეა დამოკიდებული. ცხოვრობენ დედოფლები. დიახ. აი ეს არის საზაფხულო სკოლა, ამაზე რეგისტრაციაც ჩვენ გამოცხადებული გვაქვს უკვე და მარტის ბოლომდე გასტანს, ასე რომ მსურველებს კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ საერთაშორისო პროგრამებს თავაზობთ არა მხოლოდ ჩვენი ცენტრის მსმენელებს. ჩვენი კარი ღია არის ნებისმიერი მსურველისათვის და საერთაშორისო პროგრამებზე შეუძლია ნებისმიერ მსურველს მოგმართოს და დარეგისტრირდეს და არ არის აუცილებელი კიდევ ერთხელ ის იყოს მანდამაიც ბათუმის მცხოვრები. ასე კი შეუზღუდავია. ასე კი შეუზღუდავია, დიახ, ასე კი შეუზღუდავია. ჩვენთან სწავლა არის 6 წლიდან და ზემოთ. თქვენ წარმოიდგინეთ, გყავდათ 65 წელს გადაშორებული აკადემიკოსიც, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მსმენელი და მინდა გითხრათ, რომ იმდენად ყოჩაღი და მონდომებული, მოტივირებული იყო ეს ადამიანი, რომ გაცილებით უფრო მეტ შედეგს აღწევდა გაკვეთილებზე, ვიდრე თუნდაც აი გაცილებით ახალგაზრდა 40 და 35 წლის ადამიანები. ანუ ყველაფერი დამოკიდებულია მოტივაციაზე და ყველაფერი დამოკიდებულია სურვილზე. მიუღწეველი არაფერი არ არის ამ ცხოვრებაში. აბსოლუტურად გეთანხმებით, თქვენი შემართება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და გასათვალისწინებელია, არაჩვეულებრივი ცენტრი, არაჩვეულებრივი გუნდი, ასეთი დადებითი გარემო და თანაც ბათუმი. ეს არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ, აქცენტი. ფილოლოგიის აკადემიური დოქტორი ხართ, ინა, აქაც უნდა გავამახვილოთ ყურადღება თქვენი პორტფელის შექმნას ჩვენს გადაცემაში მნიშვნელოვანია. ჰარვარდის ბიზნესის და ლიდერობის კურსიც გაქვთ გავლილი. მთავარი, რაც ETI 2000, კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვიტყვი, ETI 2000 სტრატეგიაში გამოიყენეთ და დანერგეთ ამ 9 წლის განმავლობაში თქვენი ცოდნიდან გამომდინარე საერთაშორისო განათლების ფონზე. დიახ, აი მე როგორც ინგლისური ენის სპეციალისტი, სადოქტორო ხარისხიც მქონდა უკვე, როცა გადაწყვეტე ჩემი ცენტრის გახსნა, მაგრამ ერთია, როდესაც ხარ კარგი ენის სპეციალისტი და კარგი პედაგოგი, მაგრამ მეორე არის, როდესაც გუნდი უნდა მართო და თუ კი გაქვს უკვე სურვილი, რომ ის თავიდანვე იყოს წარმატებული, ამისთვის აუცილებლად უნდა გქონდეს მენეჯმენტის უნარჩვევებიც. სწორედ ამიტომ მოვიძიე და გავიარე ონლაინ რეჟიმით ჰარვარდის ბიზნეს სკოლის ეს კურსი მენეჯმენტი და ლიდერობა, რამაც მართლა კოლოსალური, ასე ვთქვათ, განათლება და ცოდნა მომცა კომპანიის მართვაში, ანუ ჩამახედა ყველაფერი შიდა სამზარეულოში, როგორ უნდა მართო კომპანია, როგორ უნდა აწარმოო მოლაპარაკებები, ნაბიჯ-ნაბიჯ როგორ უნდა მიუახლოვდეს შენს მიზანს და დასახულ, ასე ვთქვათ, გეგმების განხორციელება, როგორ უნდა გააკეთო და რაც მთავარია, ეს სკოლა დამეხმარა იმაში, რომ სხვა თვალით დამენახა ჩემთან მოსული ადამიანი, გამეზიარებია მისი პრობლემა, მისი საჭიროება და სწორედ მორგებულიყავი მის საჭიროებაზე. აი ამიტომ არის ჩვენი გუნდი წარმატებული, რომ ჩვენ ყოველთვის ინდივიდუალური მიდგომა გვაქვს თითოეული მსმენელის მიმართ და ვცდილობთ ბოლომდე გავიზიაროთ მისი საჭიროება და ვუპასუხოთ მის საჭიროებას. შედეგით სახეზეა უამრავი წარმატებული ადამიანი. ეს არის მნიშვნელოვანი, სწორედ იმ მოტივაციით და შემართებით შექმნილი შედეგი, როდესაც საქმე გიყვარს და რა თქმა უნდა განწყობაც გაქვს იდეალური გარემოსთან ერთად, იმისთვის რომ მიაღწიო წარმატებას. სამუშაო გამოცდილებაც ვრცელი გაქვთ, ირინა, ამაზეც მინდა აუცილებლად გავამახვილო ყურადღება, მათ შორის მუშაობდით ამერიკის საელჩოში, თუ არ ვწდები, მთავრობის ადმინისტრაციაში, სად გრძნობთ ყველაზე კომფორტულად თავს, საჯარო თუ კერძო სექტორში? მაინტერესებს ETI 2000 თუ არის ის განსაკუთრებული კომფორტული ზონა თქვენთვის მთელი სამუშაო გამოცდილების ფონზე. აი, იცით რა, ესე ვერ გამიჯნავდი საჯარო თუ კერძო სექტორს, იმიტომ რომ სადაც ვიყავი და ვარ, ყოველთვის ვთვლი, რომ მე ვემსახურებით ჩემს ქვეყანას, მთავრობის ადმინისტრაციაშიც მუშაობდი როგორც პირველი პირადი თარჯიმანი, წლების განმავლობაში ეს 13 წელზე მეტი გრძელდებოდა 1995 წლიდან 2000
9 წლამდე და შესაბამისად ამან უნდა კოლოსალური გამოცდილებაც თავისთავად არა მხოლოდ როგორც თარჯიმას, არამედ პიროვნულ ზრდის მხრიდაც, მაგრამ რაც შეეხება კერძო სექტორს, ანუ იგივე ჩემს კომპანიას, ეს არის თითქოს აი ჩემი შვილივით, ასე ვთქვათ, ნალოლიავები და გამოზრდილი და რა თქმა უნდა, აი არ ვიცი რა უნდა შემომთავაზონ ხა ისეთი თუ გარდა ბრიტანეთში ელჩობისა, მესახურებით. არა ჩვეულებრივი გეგმა დავსახეთ ქალების დარებაში მოვიკითხოთ. აი ამდენ წარმატებულ მოსწავლეში და აღზრდილში აუცილებლად მომავალში იქნება რომელიმე პრემიერ-მინისტრი ან საგარეო საქმეთა მინისტრი და აი ამ ჩემს ერთ-ერთ მნიშვნელოვან სურვილსაც ამისრულებს. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ქალების ნარატივში მოხვალთ სწორედ ექსკლუზივით, როდესაც ეს თქვენი სურვილი ასრულდება. დიდი მადლობა ამ პირობისთვის. შევაფასოთ განათლების დონე საქართველოში ზოგადად სირინა და საერთაშორისო განათლების აუცილებლობა. თქვენ გაქვთ საერთაშორისო განათლება მიღებული და რამდენად აუცილებელია, რომ მაინც მივიღოთ კომუნიკაციების დონეზე თუნდაც და თუნდაც ურთიერთობის დონეზე და გამოცდილების დონეზე სწორედ საერთაშორისო განათლება. სამწუხაროდ მე ვთვლი, რომ ჩვენი ქვეყნის ყველა უბედურება თუ წარუმატებლობა, ნუ პირველ რიგში ეს ეკონომიკა იქნება, სოციალური სფერო თუ სხვა განპირობებულია იმით, რომ ძალიან დაბალ დონეზეა ჩვენთან განათლება. ფაქტიურად კატასტროფა არის ამ სფეროში და მე ვთვლი, რომ თუ კი განათლებას არ გამოვასწორებთ, ანუ ამ სფეროს არ დავაყენებთ ფეხზე, სხვას არაფერს არ ეშველება და დარწმუნდით ვარ დაწუნებული, რომ როდესაც დაიწყება განათლების სფეროს გაუმჯობესება, ყველა სხვა სფერო პარალელურად დადგება ფეხზე და ქვეყანაც წელში გაიმართება. სწორედ ამიტომ მე მაქსიმალურად ვცდილობ ჩვენს მსმენელებს გავხსნა კარები და ვუჩვენო გზა საერთაშორისო კარგი ხარისხიანი განათლების მიღებაში დავეხმარო. ეს იქნება თვითდაფინანსებით მოპოვებული, ასე ვთქვათ, საუნივერსიტეტო ადგილები თუ გრანტით მოპოვებული საუნივერსიტეტო სტიპენდიები, ასევე სკოლებშიც ჩვენ ვართ ბრიტანეთის სამთავრობო გრანტის HMC არის ესეთი ორგანიზაცია, რომელიც სრულად აფინანსებს არა მხოლოდ საქართველოს, არამედ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების წარჩინებულ მოსწავლეებს ერთი ან ორი წლით სრულად აფინანსებს ბრიტანეთის პრესტიჟულ სკოლებში სწავლას, ცხოვრებას, სპორტულ აქტივობებს, ანუ ყველაფერს და ჩვენ ვცდილობთ, რაც შეიძლება მეტ ბავშვს მივცეთ საუკეთესო განათლება, რადგან მათ უნდა ჩაიბარონ ჩვენი ქვეყნის ხვალინდელი დღე და ჩვენი ქვეყნის მომავალი და ისინი როდესაც დაბრუნდებიან, უკვე სხვა თვალით შეხედავენ. ჩვენ მაინც ვართ ის თაობა, რომელიც აი მოსესთან ერთად 40 წელი დავდივართ უდაბნოში და რაც არ უნდა ვეცადოთ, მაინც გაგვიჭირდება მივაღწიოთ იმ სრულფასოვან თავისუფლებას, რაც თქვათ აი ადამიანის ბუნებაში ღვთისგან მოდის. ამიტომ მე უფრო იმედის თვალით ვუყურებ ჩვენს ახალგაზრდობას, მათ რომლებაც კარგი განათლება მიიღეს უცხოეთში და დაბრუნდებიან, ხვალდაზექ ჩაიბარებენ ამ ქვეყანას და ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენც ალბათ დავდგებით. ირინა, რა არის მორიგი ნაბიჯები ETI 2000-ის სამომავლო გეგმებში? ჩვენი სამომავლო გეგმები არის კიდევ უფრო მეტი პარტნიორების მოძიება და კიდევ უფრო მეტი საერთაშორისო პროგრამებში ჩართულობა და მონაწილეობა, რათა როგორც აღვნიშნე, უფრო მეტმა მოზარდმა თუ მეტმა სტუდენტმა შეძლოს უცხოეთში არა მხოლოდ საკუთარი ფინანსებით, არამედ უკვე გრანტებით და საერთაშორისო პროექტებში ჩართულობით მიიღოს საუკეთესო განათლება. ანუ ჩვენ უფრო ვცდილობთ განვითარდეთ საერთაშორისო კუთხით ამ ხრივ მე ყოველ წელიწადს მაქვს შეხვედრები ჩემს პარტნიორებთან ლონდონში, დიდ ბრიტანეთში, წელსაც მივემგზავრები და იმედია საინტერესო წინადადებებით დავბრუნდები. დაბრუნდებით ჩვენთან ქალების ნარატივში განხილვით, აუცილებლად ჩვენც ჩამოვალთ თქვენთან ბათუმში. აუცილებლად გამოგიხსნა არაჩვეულებრივ გარემოში არ ვინტეგრირდეთ. უღმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გელით კვლავ სიახლეებით. ირინა ხაჟალია, ETI 2000-ის დამფუძნებელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. დიდი მადლობა მას სწორი აქცენტებისთვის, მნიშვნელოვანი აქცენტებისთვის და დაველოდებით კვლავ ცხადია ჩვენს გადაცემაში. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგი საინტერესო თემის განსახილველად კარგ სტუმართან ერთად დაგველოდით.
Golf კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Super-ზე, GeForce Premium-ზე და GeForce Eurodisel-ზე, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ Golf კლუბის წევრი, ბარათის ასაღებად ესტუმრეთ Golf Store-ის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუკვეთეთ ონლაინ. Golf კლუბი. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. Axis-ი გთავაზობთ გადახდის ყველაზე ხელსაყრელ პირობას 20-80. გადაიხადეთ 20% დღეს და 80% ბინიში და სარემონტო სამუშაოების დაწყებისას. ამ პირობით შეძლებთ მხოლოდ თქვენი მცირედი დანაზოგით შეიძინოთ ბინა Axis-ში. შვიდად დაგეგმოთ თქვენი უძრავი ქონების გაყიდვა ახლის დასრულებამდე და გაიუმჯობესოთ საცხოვრებელი პირობები. მიმდინარე პროექტები იხილეთ ვებგვერდზე Axis.gi. არსებობს ერთი დიდი სამყარო, სადაც ყველა ჩვენთვის საყვარელი პერსონაჟი ცხოვრობს. Silk TV, ფილმების ყველაზე მრავალფეროვანი არჩევანი. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგურით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმადება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი, გამსახურდიას 28/20. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური медპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 280415. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. აბა ბავშვებო, რომელიც ზღაპარი გინდათ რომ მოგიყვეთ, ნაცარქექია გინდათ თუ კომბლე? ტკბილი ზღაპარი გინდა. წითელ ქუდა? ყველაზე ტკბილი ზღაპარი გინდა. სანდომი 100%-ით ქართული პროდუქტი. გრანდიოზული აქცია Digital TV-სგან. მაღალ რეიტინგული არხები თვეში სულ რაღაც 8 ლარიდან. ჩაერთე Digital TV-ში უფასოდ და უყურე მსოფლიოში საუკეთესო ტელეარხებს მაღალი ხარისხით. დაგვიკავშირდით ნომერზე 032 205 12 12. ინსტალაცია უფასოა. ზოგიერთი ადმინისტრაციული სამართალდარღვევისათვის შესაძლებელია თქვენ დაგაპატიმროთ 15 დღით. პატიმრობა შესაძლებელია ისე შეგიფარდონ, რომ ვერ ისარგებლოთ მნიშვნელოვანი უფლებებით. არ მოგეცეთ საკმარისი დრო თქვენი უფლებების დასაცავად და მტკიცებულებების წარსადგენად. მხოლოდ პოლიციელთა ჩვენებები გამოიყენონ თქვენს წინააღმდეგ. ვერ ისარგებლოთ დაცვის უფლებით. მოსამართლემ შესაძლოა ისე მიგიჩნიოთ სამართალდამორღვევად, რომ არ იხელმძღვანელოს გონივრულ ეჭვს მიღმა სტანდარტი. შევცვალოთ კოდექსი, რომელიც ჩვენს უფლებებს არღვევს. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონივრული გადაწყვეტილება. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. იმკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით.
იფრინეთ უსაფრთხოდ და კომფორტულად ავიაკომპანია ელინეართან ერთად. ხელმისაწვდომი ფასები 22 მაისიდან პირდაპირ იფრინეთ თბილისის სალონიკის მიმართულებით. ყოველ სამშაბათს მხოლოდ 300 ლარიდან. 14 ივნისიდან პირდაპირ რეისი თბილისი ჰერაკლიონის მიმართულებით. ყოველ ხუთშაბათს მხოლოდ 360 ლარიდან. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის ტრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს www.muzenidis.gr. So, this is the trophy these players will be fighting for this season. Now it's my turn to talk. The trophy should be this. I challenge anyone and play you hard for it. Game on, game on. Nobody tested yet. That's gonna be me. I am the only one who get to enjoy it. I live it anytime, whatever it may be. You know I'll blow your mind or court or in the street. Game on, game on. Are you fighting for this? Cause only one can win. That's like a ball, dunk it like a goal. I know and that be me, the game of Coco Cream. Game on, game on. Pass it like a ball, dunk it like a ball. Show me how it's done, how it's done. გახსენით ერთწლიანი ანაბარი ლარში და მიიღეთ გაზრდილი საპროცენტო განაკვეთი და საჩუქრები VTB ბანკისგან. რაც უფრო დიდია თანხა დეპოზიტზე, მით მეტი საჩუქარი გელით. სასაუბრო დრო მობილურზე 1 წლის განმავლობაში. პირადი ბანკირის მომსახურება და რაც მთავარია, ბილეთები UEFA-ს ჩემპიონთა ლიგაზე ან მსოფლიო ჩემპიონატზე ფეხბურთში. VTB ბანკის ვადიანი ანაბარი ლარში. სანდო და ხელსაყრელი არჩევანი. განვითარებული მოვლენებით დაბრუნდით რეკლამის შემდეგ. ლონდონის მოდის კვირაულის ერთ-ერთ ჩვენებაზე ბრიტანეთის დედოფალმა ელიზაბეტმა დამსწრე საზოგადოებაში სიურპრიზი მოუწყო და საღამოზე გამოცხადდა. ინფორმაციას BBC ავრცელებს. 91 წლის ასაკში დედოფალი პირველად დაესწრო მოდის კვირაულს. ჩვენების დროს ის ვოგის რედაქტორის ანა ვინტურის გვერდით იჯდა. ელიზაბეტმა რიჩარდ ქვინის შექმნილი კოსტიუმები ნახა და ისე მოიხიბლა, რომ დიზაინერს ბრიტანული მოდის მემკვიდრე უწოდა და დედოფლის ჯილდოც გადასცა. ბრიტანული კინოსა და ტელევიზიის დაჯილდოების ცერემონიის მეორე დღეს კეით მიდლტონი ბუკინგემის სასახლეში საზეიმო ცერემონიალს დაესწრო. Commonwealth Fashion Exchange ლონდონში მოდის კვირაულის პარალელურად იმართება და მას სამეფო ოჯახის წევრები მასპინძლობენ. ამჯერად ეს მისია საკუთარ თავზე პრინც უილიამის მეუღლემ და პრინც ედვარდის მეუღლემ სოფიამ აიღეს. სასახლეში თავი მოდის ინდუსტრიის წარმომადგენლებმა მოიყარეს, მათ შორის იყო ამერიკული მოდის ვოგის რედაქტორი ანა ვინტური, დიზაინერი სტელა მაკარტნი და სუპერმოდელი ნაომი კემბელი. სტუმრებმა სპეციალურად ამ დღისთვის შექმნილი კაბების კოლექცია დაათვალიერეს, რომელიც 52-მა სხვადასხვა ქვეყნის დიზაინერმა შექმნა. მოდის სახლი ბარბერი და სტელა მაკარტნი ღონისძიების ერთ-ერთი წარმომადგენლები არიან. ცნობილია, რომ კეიტს ყველაზე მეტად ნიგერიელი დიზაინერის ენკევიუს კოსტიუმი და კარენ უოკერის ხელნაკეთი კაბა მოეწონა, რომლის შექმნაზეც 100.000-იც დაიხარჯა. გერმანიის კანცლერმა ანგელა მერკელმა ქრისტიან დემოკრატების პარტიის გენერალური მდივნის თანამდებობაზე ანეგრეთ კრამპ-კარენბაუერი წარადგინა. მისი წარდგენიდან მალევე მედიაში საუბარი დაიწყო იმის შესახებ, რომ კრამპ-კარენბაუერი მერკელის სავარაუდო შემცვლელი გახლავთ. გამოცემის ცნობით, თუ პარტია კრამპ-კარენბაუერის კანდიდატურას დაამტკიცებს, ის 2021 წელს გერმანიის კანცლერის არჩევნებში ერთ-ერთი კანდიდატით შეიძლება გახდეს. Financial Times-ი გერმანულ მედიას ციტირებს და მას მინი მერკელს უწოდებს. ამ დროისთვის კრამპ-კარენბაუერი არის ფედერალური მხარის პრემიერია. გამოცემის ცნობით, მერკელი და კრამპ-კარენბაუერი ერთმანეთს დიდი ხანია იცნობენ და მერკელი მისი საქმიანობით ხშირად აღტაცებულიც არის. ქრისტიან დემოკრატების გარდა მინი მერკელთან კარგი დამოკიდებულება აქვთ მემარჯვენე და მემარცხენე პარტიებსაც, ესეც აუცილებლად უნდა აღინიშნოს. ჰოლივუდის ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებადი ოსკაროსანი მსახიობი ჯენიფერ ლოურენსი პროფესიას როგორც მინიმუმ 1 წლით ემშვიდობება. ინფორმაციას ამის შესახებ ასევე BBC ავრცელებს. შიმშილის თამაშების ვარსკვლავი 12-თვიან პაუზას იღებს, რათა მისივე თქმით უფრო მეტი ახალგაზრდა ადამიანი ჩართოს პოლიტიკაში. ლოურენსი რეჟისორ დევიდ ორასელთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციის Represent US-ის საბჭოს წევრი გახლავთ. ანტიკორუფციული ორგანიზაციის მიზანია სხვადასხვა კანონპროექტის გატარებით პოლიტიკური მეკრთამეობა შეწყდეს. ვაპირებ ამ ორგანიზაციასთან ერთად ვიმუშაო, როგორც მისმა ნაწილმა, ვცდილობ, რომ ახალგაზრდა ადამიანები უფრო მეტად იყვნენ ჩართულები პოლიტიკაში ადგილობრივ დონეზე. ამას არაფერი აქვს საერთო პოლიტპარტიულ აქტივობებთან. უბრალოდ სხვადასხვა შტატში გვინდა გავიდეს ანტიკორუფციული კანონები, რათა მოხდეს კორუფციის პრევენცია.
რითიც დავეხმარებით ჩვენი ქვეყნის დემოკრატიას, თქვა ლოურენსმა ითისთან ინტერვიუში, სადაც თავის ბოლო ფილმზე წითელ ბეღურაძეც ისაუბრა სხვათა შორის. ლოურენსი აქამდეც იყო ცნობილი პოლიტიკური აქტივიზმით, ის წამყვან მსახიობებს შორის ერთ-ერთი იყო, რომელმაც 2015 წელს დაიწყეს დისკუსია იმაზე, რომ ჰოლივუდში მოღვაწე ქალების ანაზღაურება კაცებზე ნაკლებია. გასულ თვეს ის ასევე შეუერთდა ლოს-ანჯელესში გამართულ აქციას, რომელიც ქალთა უფლებებსა და გენდერულ თანასწორობას ეხებოდა. ბაფტას დაჯილდოების ცერემონიაზე ანჯელინა ჯოლი ლონდონში სტუდენტებს შეხვდა და ეკონომიკის სკოლაში მათთვის სემინარი ჩაატარა. ანჯელინას პედაგოგიურ საქმიანობაზე ინფორმაცია ჯერ კიდევ 2016 წელს გავრცელდა და ცნობილი გახდა, რომ ის ლექციებს ქალთა უფლებების თემაზე ჩაატარებდა. ლექციაზე ანჯელინამ ქალთა როლზე, სექსუალურ ძალადობასა და კონფლიქტურ რეგიონებში მცხოვრები ქალების შესახებაც ისაუბრა. ანჯელინამ საჯარო ლექციისთვის არჩევანი თეთრი ფერის ბლუზზე გააკეთა. ლექციის ძირითადი კურსის დასრულების შემდეგ კი მან სტუდენტების კითხვებსაც უპასუხა. ცნობილია, რომ ლექციების კურსი 9 თვიანია და ის 2018 წლის ბოლოს დასრულდება. შევაჯამებთ კიდეც ქალების ნარატივში სწორედ ამ დასრულებას. ჯორჯ კლუნი და მისი არანაკლებ ცნობილი იურისტი ცოლი ამალ კლუნი $9 მილიონ გაიღებენ იმ მარშის დასაფინანსებლად, რომლის მიზანი იარაღთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკის გაკრიტიკება და შეცვლა. ამის შესახებ ინფორმაციას Variety ავრცელებს. მარში ჩვენი სიცოცხლისთვის 24 მარტისთვის ვაშინგტონში არის დაგეგმილი და მისი ორგანიზატორები ის სტუდენტები არიან, რომლებიც რამდენიმე დღის წინ ფლორიდის ერთ-ერთ სკოლაში თავდასხმას სასწაულებრივად გადაურჩნენ. ამ სკოლიდან გარიცხულმა ნიკოლას კრუზმა შეერაღებული თავდასხმა სკოლაზე 15 თებერვალს მოაწყო, ვიცით, რასაც 17 ადამიანი ემსხვერპლა. დაშავდა კიდევ 15 და 24 მარტის მარშს არასამთავრობო ორგანიზაცია Every Town for Gun Safety-თან ერთად ორგანიზებას უწევენ მასობრივ მკვლელობას გადარჩენილი ახალგაზრდები. ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკა იარაღის უკონტროლოდ გაყიდვასთან დაკავშირებით უკვე წლებია. მწვავე განხილვების თემაა ამერიკულ საზოგადოებაში და არაერთგზის ყოფილა ჩვენი გადაცემების თემაც. ემა უოტსონმა სექსუალური შევიწროების შედეგად დაზარალებულთა ფონდში $1.4 მილიონ გადარიცხა. 100 წლის წინ დიდ ბრიტანეთში ქალებს მიეცათ არჩევნებში ხმის მიცემის უფლება, თუმცა ამ დღესასწაულის ფონზე არ უნდა დაგვავიწყდეს ისიც, რომ ქალების ხმა პოლიტიკაში დღეს მაინც უარყოფილია, წერს Twitter-ის გვერდზე უოტსონი. როგორც ორგანიზაცია GoFundMe-ის წარმომადგენელი აცხადებს, ფონდის შექმნა კამპანია Me Too შთააგონა, რომლისთვისაც ამ დროისთვის $2 მილიონ თანხა გაიღეს. ფონდი ფოკუსირებული აღმოიფხოს ყველანაირი დისკრიმინაცია ნებისმიერ ინდუსტრიასა და საზოგადოებაში მსოფლიოს. ქალების 9-ზე მეტი და 18-დან 24 წლამდე ქალების რაოდენობის 2/3 განიცდის სექსუალურ ძალადობას სამსახურებში. ეს არ უნდა იყოს ჩვენი ნორმა, ჩვენ შეგვიძლია ეს ყველაფერი შევცვალოთ, აცხადებს GoFundMe-ის წარმომადგენელი. ფონდს ასევე მხარს უჭერენ ისეთი ვარსკვლავები, როგორებიც არიან კირა ნაითლი, ტომ ჰიდლსტონი, კლერ ფოი და სხვები. გადავინაცვლოთ ისევ ბუკინგემის სასახლეში, ბუკინგემის სასახლესა და დედოფლის კიდევ რამდენიმე სხვა რეზიდენციაში ელიზაბეთ მეორემ პლასმასის ბოთლებისა და საწვრთნების გამოყენება აკრძალა. ინფორმაციას ტელეგრაფი ავრცელებს. აკრძალვა უკავშირდება დედოფლის სურვილს, რათა კიდევ უფრო იზრუნოს გარემოზე და ამ ქმედებით შეამციროს ნარჩენების რაოდენობა. აკრძალვები გავრცელდება ყველანაირ პლასმასის ჭურჭლის გამოყენებაზე სამეფო ოჯახში. შესაბამისად ისინი მხოლოდ ფაიფურისა და კერამიკის ჭურჭელს გამოიყენებენ. და მორიგი საინტერესო ინფორმაცია ქალების ნარატივის არეალში სასტუმრო რუმში თემაზე 2030 წლის დღის წესრიგის გენდერული განზომილება საქართველოში საქმიანი შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაში მონაწილეობდნენ საქართველოს მთავრობის, საერთაშორისო და კერძო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომლებმაც იმსჯელეს გენდერულ უთანასწორობასთან დაკავშირებული პრობლემების სიმწვავეზე და იმ გზებზე, რომელიც მათ ამ პრობლემების მოგვარებაში დაეხმარება. გუშინ ამ შეხვედრას ჩვენი ჟურნალისტი ანუკა ჯოხაძე ესწრებოდა, რომელიც უფრო ვრცლად მოგვიყვება ღონისძიების დეტალებს. ანუკა, გამარჯობა. მოგესალმები გვანცა. შეხვედრაზე განხილულ საკითხებს შორის იყო ის მთავარი გენდერული პრობლემები და გამოწვევები, რომელსაც საქართველოს 2030 წლისთვის უნდა უპასუხოს. როგორც IDFA-ის წარმომადგენლები ამბობენ, შეხვედრაზე გამოიკოთა ყველა ის მიმართულება და რეკომენდაცია, რაც საქართველოს გენდერულ უთანასწორობასთან დაკავშირებული პროცესების უკეთესად მართვაში დაეხმარება. გენდერული უთანასწორობის კუთხით საკმაოდ სერიოზული პრობლემებია. ამას როგორც სტატისტიკა ანახებს, განსაკუთრებით ვთქვათ, იმ გადაწყვეტილების მიღების პროცესში მონაწილეობის კუთხით არის სერიოზული გამოწვევები, მაგალითად 64 მერიდან დღეს გავახსენდა ეს კიდევ ერთხელ კონფერენციაზე მხოლოდ ერთი არის ქალი. პარლამენტშიც საკმაოდ დაბალი არის წარმომადგენლობა ქალების, ისევე როგორც მთლიანობაში მაღალი მენეჯმენტის დონეზე ეს სერიოზული პრობლემაა საქართველოში. თუმცა ეს მხოლოდ პრობლემის ერთი ნაწილია. აქ საუბარია ასევე ძალადობაზე, ასევე სექსუალურ დისკრიმინაციაზე და სხვა იმ გამოწვევებზე, რომელიც არსებობს ჩვენ ქვეყანაში და ზოგადად გლობალურად.
ორგანიზაციამ ჩვენ ვიკვლევთ წარმოადგინა თავისივე ჩატარებული კვლევის წინასწარი შედეგები, რომელიც გენდერისა და მდგრადი განვითარების შეფასების მიზნით ჩატარდა. კვლევა ორგანიზაციის მკვლევარმა ნანა ჭაბუკიანმა ორგანიზაცია ქალების საერთო მომავლისთვის ჩატარებული პროექტის შედეგებზე დაყრდნობით შეხვედრაზე დამსწრე ორგანიზაციებსა და მის წარმომადგენლებს გააცნო. ორგანიზაციის წარმომადგენლებმა ხაზი გაუსვეს ქალების როლის ზრდას, როგორც ეკონომიკურ, ისე პოლიტიკურ საქმიანობაში. ამ შეხვედრაზე ჩვენ ვსჯელობთ ისეთ საკითხებზე, რომლებიც ქალებს საშუალებას აძლევს გახდნენ უფრო აქტიურები. ამ დროისთვის არსებობს მრავალი ისეთი სამუშაო, რომელსაც ქალები ანაზღაურების გარეშე ასრულებენ, რაც ნიშნავს იმას, რომ ისინი საზოგადოებაში თავიანთი თავით სრულ რეალიზაციას ვერ ახერხებენ. ჩვენი მიზანია გადავდგათ მრავალი ნაბიჯი წინ, რომელიც ქალების უფლებებს დაიცავს. ამასთან ჩვენ უნდა დავუჭიროთ მხარი კამპანია მითვისაც, რომელიც ქალების მიმართ ძალადობის აღმოფხვრას ემსახურება, რაც ხელს შეუწყობს მათ უსაფრთხო კარიერულ წინსვლას. მნიშვნელოვანი საკითხების ჩამონათვალში მოხდა კავშირი მდგრადი განვითარების მეხუთე მიზანსა და გენდერული თანასწორობის ეროვნულ პოლიტიკას შორის. შეხვედრაზე წარმოდგენილი იყო ყველა ის მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც პირდაპირ უკავშირდება მდგრადი განვითარების მეხუთე მიზნის მნიშვნელობას. მეხუთე მიზანს გენდერულ თანასწორობას ამ ეტაპზე შემუშავებულია სამოქმედო გეგმების პირველადი ვერსია, რაშიც დაგვეხმარა ასევე გაეროს ქალთა ორგანიზაციის ექსპერტი, სადაც მნიშვნელოვნად იყო ასახული თავად მეხუთე მიზნის ამოცანები, ის ინიციატივა, რომელიც არის პარლამენტში წარდგენილი და ის პოლიტიკის დოკუმენტები, რომლითაც აპირებს მთავრობა ხელმძღვანელობს 2018-2020 წლებში და რომლებიც სავარაუდოდ უკვე შემდეგი კვირისთვის მთავრობა დაამტკიცებს და საჯაროდ ხელმისაწვდომი იქნება ყველა დაინტერესებული პირისათვის. შეხვედრაზე გამართული დისკუსია გენდერულ საკითხებთან დაკავშირებულ მრავალ საკითხს ეხებოდა. მონაწილეებმა იმსჯელეს ეკონომიკური რესურსების ხელმისაწვდომობაზე, არათანაბარ ანაზღაურებაზე და ასევე სამუშაო ადგილების არათანაბარ განაწილებაზე. შეხვედრის ბოლოს კი 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შედეგებზე დაყრდნობით შეფასდა ქალთა პოლიტიკური ჩართულობაც. დიდი მადლობა ანუკა, როგორც ყოველთვის მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოწოდებისთვის ეს იყო ანუკა ჯოხაძე, რომელიც კვლავ ჩაერთვება ქალების ნარატივში მნიშვნელოვანი აქცენტებით და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი უნდა ვახსენო, ღონისძიების შემდეგ შევაჯამებთ და კვლევის დეტალებს გავიგებთ 2030 წლის დღის წესრიგის გენდერული განზომილება საქართველოში და მისი ავტორი ნანა ჭაბუკიანი ორგანიზაციის ჩვენ ვიკვლევთ მკვლევარი ხუთშაბათის გადაცემის სტუმარია. ნანა, მოგესალმებით. უღრმეს მადლობა დროის გამონახვისთვის. გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში. რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენთან? ძალიან კომფორტულად და პირიქით დიდი მადლობა მოწვევისას. საქმეზე ორიენტირებით ხარია. ძირითადად რა სახის კვლევებზეა კონცენტრირებული თქვენი ორგანიზაცია? აქედან დაიწყოთ და რამდენი ხანია რაც არსებობს? ორგანიზაცია ოფიციალურად დაარსდა შარშან ამ დროს დაახლოებით 1 წლისები ვართ და სხვადასხვა სოციალურ საკითხებზე მუშაობთ. მათ შორის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის გენდერის საკითხები, თუმცა გარდა ამისა მუშაობთ რაღაც მიგრაციის საკითხებზე, მედიის საკითხებზე. 1 წლის განმავლობაში ამდენი მოასწარით? შარშან 1 წლის განმავლობაში 5 პროექტი მოასწარეთ კი. ხო, არაჩვეულებრივი ტემპით მივდივართ. კონკრეტული კვლევის აუცილებლობა და იდეა როდის გაჩნდა და რა ძირითადი გამოწვევები გამოიკვეთა? კონკრეტულად რომ ვისაუბროთ იმ კვლევაზე, რომელიც გუშინ შეხვედრაზე იყო განხილული, ეს კვლევა განხორციელდა ორგანიზაციის ქალების საერთო მომავლისათვის მათი პროექტის ფარგლებში. ანუ ამჟამად საქართველოში მიმდინარეობს მდგრადი განვითარების მიზნების ნაციონალიზაცია, ასე რომ ვთქვათ, და ამ პროცესში, ანუ ერთ-ერთი მიზანი არის გენდერული თანასწორობა. ანუ ეს არის რაღაც გლობალური მიზნები, რომელზეც ყველა მსოფლიოს ყველა ქვეყანა ცდილობს, რომ მიაღწიოს ამ მიზნებს. ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ შეგვეფასებინა საქართველოში როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი, უშუალოდ ნაციონალიზაციის პროცესი და მნიშვნელოვანი იყო, რომ შეგვეფასებინა ინდიკატორების საბაზისო მონაცემები. ანუ როგორ არის, რომ არის ეს მიზნები, 17 გლობალური მიზანი არის განსაზღვრული და თითოეულ მიზანს აქვს თავისი ინდიკატორები, თავისი ამოცანები. ჩვენი კვლევის ფარგლებში 4 ინდიკატორზე ვიყავით ფოკუსირებული. ეს არის ქალების მონაწილეობა და ჩართულობა პოლიტიკაში, მათი პროცენტული მაჩვენებელი მენეჯერულ, ანუ მმართველ პოზიციებზე, ასევე ქალების ოდენობა, რომელსაც აქვს მიწის
რომელიც ფლობს მიწას, სასოფლო-სამეურნეო მიწას და ასევე გვაინტერესებდა როგორ არის გადანაწილებული აუნაზღაურებელი სამუშაო ქალებსა და მამაკაცებს შორის. ანუ ეს არის ის 4 ძირითადი ინდიკატორი, რომლის მიხედვითაც ჩვენ მუშაობთ. და გამოიკვეთა? ანუ აუცილებელია ვთქვა, რომ ჩვენ გამოვიყენეთ დოკუმენტების მიმოხილვის მეთოდი, დოკუმენტების ანალიზი, ანუ ეს კვლევა არ გულისხმობდა რაღაც ახალი მონაცემების მიღებას, ამის რესურსი სამწუხაროდ არ იყო კვლევის ფარგლებში. ამიტომ დავეყრდნით უკვე არსებულ მონაცემებს, კვლევებს, ანგარიშებს, რაღაც ელექტრონულ ბაზებს და აი ამ მონაცემების საფუძველზე ძირითადად აი მსხვილი საკითხები, რომ თქვათ ასევე რაც გამოიკვეთა, ქალების პოლიტიკაში ჩართულობა არის ეს არ არის ალბათ ახალი ამბავი, რომ ბევრად უფრო დაბალი ვიდრე მამაკაცების. და ყველა სახელმწიფო შტოში ბევრად უფრო დაბალია ქალების ჩართულობა ვიდრე მამაკაცების. მენეჯერულ პოზიციებზე დაახლოებით ქალები არიან წარმოდგენილი 30%-ით, ანუ მამაკაცების რაოდენობა ორჯერ აღემატება. მიწის ფლობის შემთხვევაშიც დაახლოებით 20-25% არის მოსახლეობიდან, ანუ ქალების, ვისაც აქვს ეს, ვინც ფლობს მიწას. სახელმწიფო სხვაობა? სახელმწიფო სხვაობა ამ კონკრეტული კვლევის ფარგლებში არ შეგვიფასებია სიმართლე რომ ვთქვათ, თუმცა საქართველოს ეროვნული სტატისტიკის მონაცემების მიხედვით აქაც საკმაოდ დიდი განსხვავება არის. უახლესი კვლევის შედეგები მაინტერესებდა, არაერთხელ გაგვიხილავს სწორედ სახელმწიფო სხვაობაც, არა მხოლოდ საქართველოში ცხადია. გლობალური პრობლემაა ეს. რამდენად უწყობს ხელს ნანა მსგავსი ტიპის შეხვედრები პრობლემების შემსუბუქებას და არის თუ არა საკმარისი? მსგავსი ტიპის შეხვედრები, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, ხდება ინფორმაციის გაცვლა, ინფორმაციის შეჯერება და ასე შემდეგ. თავარია, რომ ეს შეხვედრები შემდეგ იქცეს უკვე აქტიურად და ქმედებაში გადაიზარდოს, რა თქმა უნდა. ნამდვილად. კი ბატონო, დაეთმობა თუ არა კვლავ თქვენი ყურადღება სწორედ გენდერულ საკითხებს, როგორც აღნიშნეთ, ბევრ საკითხზე მუშაობთ, მიუხედავად იმისა, რომ ჯერჯერობით ძალიან პატარები ხართ, მაგრამ ძალიან ბევრი შედეგი უკვე სახეზეა. კი, გენდერის მიმართულებით ვიმუშაობთ აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენი გუნდის წევრებს აქვს ამ მიმართულებით როგორც განათლება, ასევე მუშაობის გამოცდილება და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სფერო, რომელიც ვფიქრობთ, რომ აუცილებელია რომ განვითარდეს, როგორც კვლევით ის თვალსაზრისით, ისე სხვა მიმართულებებით. თქვენ თავად როდიდან დაინტერესდით კვლევარის პოზიციით? ვიცი რომ გვარს ამართლებთ ერთ-ერთი მიმართულებით, ბალეტის სიყვარულს გულისხმობ და გქონიათ ეს გამოცდილება. კი, ბალეტი არის მხოლოდ ჰობი, კვლევები არის პროფესია და ჰობი, ასევე დაემთხვა ნამდვილად ჩემ შემთხვევაში. კვლევა დაიწყო პრინციპში, ანუ მაგისტრის ხარისხი მაქვს სოციალური კვლევების მიმართულებით, აგრეთვე სოციალური ანთროპოლოგიის მიმართულებით და ხო, ერთგვარად ჰობი არის ჩემთვის, ანუ ამას როგორც პროფესიას არის, მაგრამ ხო, სწორედ ამიტომ ახდენთ წარმატებას. ისევე რა ვქობი. ბალეტსაც მოგიწოდებთ რომ დაუთმოთ დრო ჭაბუკიანმა ქალბატონმა და შემდეგ უკვე შემდეგი სტუმრობისას მოვიკითხავ შემდეგი კვლევის საგნის განხილვისას ხადია ამ მიმართულებასაც. უღმეს მადლობა ნანა მობრძანებისთვის, ძალიან დადებითი აურისთვის და მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოწოდებისთვის. ნანა ჭაბუკიანი ორგანიზაციის ჩვენ ვიკვლევთ. კვლევარი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ასეთი იყო ხუთშაბათის ნარატივი, პარასკევს როგორც ყოველთვის განსხვავებული, განსაკუთრებული ლოკაციიდან მოგესალმებით, რომელსაც ჯერჯერობით არ დავაანონსებ, შევხვდებით ხვალ საინტერესო სტუმრებთან ერთად ერთმანეთის დროებით.